თუ მე მკითხა რომელია საუკეთესო სპორტული სედანი რაც გიოდეს მე შექმნილა პასუხობ 29M5-ს ხოლო თუ მაგ ნაბოზარმა Mercedes 500 იგა გახსენა ცოტა ხანი ჩერდები თვალებში უყურებ და ეს რაღაც საკეთებ ასამბობენ ვითომ მანქანის ექსპერტები რუსულ გროშებზე გაყიდული იუთუბერები რუსეთის გარდა ვეღარ სადრო ვეღარ აჩვენებენ თავის ვიდეოს და კიდე ის ტიპები რომლებიც მილიონობით ნახვას აგროვებენ და რეკლამებისგან რეკლამებში იღებენ ავტომწარმოებლებისგან ფულს რო კარგი ილაპარაკონ ეს არის ყველაზე მაგარი სპორტული სედანი რომელიც ოდესმე შექმნილა მორჩა კი ბატონო 500 i Mercedes-ი ძალიან მაგარი მანქანაა კი არავის არ გეწინააღმდეგებით, არავის არ გედავებით, მაგრამ სამართავად მე ეს რომ მომწონს, ეგრე ის არ მომწონს, იმიტომ რომ რაღაცნაირია რა, მსუბუქია, მსუბუქი, მსუბუქი. კარგი, ეხლა რაღაცები უნდა გელაპარაკოთ, ამიტომ უნდა გადავიდე ბატონს. იკითხავთ ალბათ თუ რა არის ეს, რატომაც ვია პიჯაკი და რა შუაში ამანქანასთან. აგიხსნით. თუ გახსოვთ პორშე რო გადავიღეთ 992 ტურბო ესი მაშინ მეცო ჩვეულებრივი ჯინსი და ზემოდან მაისური და მაისურის შიგნიდან თერმული მაიკა რო არ გავყინულიყავი, რომელსაც თავი ესე ქონდა ამოყოფილი და ფრიალებდა აი კარებში რო კაბა მოყვება. ხო და აქ ეგრე ვერ მოვიდოდი. იმიტომ რომ ეს დახოვით როგორი რაღაცა არის, იცი? აი ბევრ მაგარ გოგოსთან შეიძლება ქონდეს პაემაინ და ნუ ასაკეთებ რა, მოიცვი ჯინსი, მაისური და ნუ მიდიხარ აი ერთი ზა მაგარია იყო და გადიხა რა, მაგრამ აი იმ ერთადერთთან როგორ გახ პაემანი ეგრე არ შვები. დაჟე პარიკმახერსაც კი არა უარცხდინებთ მას რა. დალაქს ბოდიში ზუიათ. დალაქსაც კი არა უარცხდინებთ მას. შენითი უარცხდი, იმიტომ რომ ყველაფერი იდეალურად უნდა იყოს რა. სუნამუს აი შორიდან იპყურებ რომ რაღაც კვალი არ დარჩეს მაისურზე და რაღაცა ემზადები განსაკუთრებულად. აი დაახლოებით ეგრე მომემზადე ამანქანისთვის. იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს არის საუკეთესო სპორტული სედანი, რომელიც ოდესმე შექმნილა. ვიღაცები შეიძლება არ დამეთანხმოთ, მაგრამ დღეს ამ ვიდეოში დეტალურად გავივლი ამ მანქანას და გეტყვით თუ რა გააკეთა BMW-მ, რატომ არის ეს მანქანა ასეთი მაგარი, რატო გახდება ის ერთ-ერთი საუკეთესო ინვესტიცია, რომელიც ავტომობილში შეგიძლია ჩადო და ნებისმიერ რამეზე, რასაც აქ ვიტყვი, შეგიძლიათ რომ ჩაეძიოთ, გადაამოწმოთ, იმიტომ რომ როგორც თქვენ იცით, ჩემ ვიდეოში გაიგებთ ყოველთვის სიმართლეს და არაფერს სიმართლის გარდა. ანუ მხოლოდ გადამოწმებული ინფორმაციას. თუმცა მიუხედავად ამისა, მეც ადამიანი ვარ და რაღაცები შეიძლება შემეშალოს. თუ ესეთ რამეს აღმოაჩენთ, დამიწერეთ კომენტარებში, მითხარით, ეგეთ მეგობრულ შესწორებას თქვენგან ყოველთვის ძალიან კარგად მივიღებ და არც მეწყინება, არც გამიწყდება, არც შემცხვევა და არაფერი მაგდაგვარი რა. კაი, რადგან ახლა ყველაფერი გავაიასნეთ, ასე ვთქვათ, შეგვიძლია დავიწყოთ. როდესაც პირველი M5 გამოვიდა 28 კუზაოში, ამას სერიოზულად არავინ შეხედა რა, იმიტომ რომ ახალი იყო, არავინ იცოდა საერთოდ ეს რა იყო. მაგრამ მე 24 გამოჩნდა და ყველა მიხვდა რომ BMW ამ პროექტს, ანუ M5-ების პროექტს სერიოზულად ეკიდებოდა. თუმცა M5-ების ხაზმა განვითარების ზენიტს მიაღწია ამ მოდელში. კი ბატონო, 29 M5-ში. ეხა ვიღაცეები გამოხდებიან კომენტარებში და დაიწყებენ რომ ეძამაო აბა ეს 60 და მაგისი 10 და ეგეთი რაღაცები, ანუ ამ ხალხს ეს 60 და 29 M5 არ გიუტარებია რა. იმიტომ რომ არა, არა, ეს ბევრად მაგარი არის რა. ანუ ამასთან შედარებით ეს 60 M5 არის კარგად გაპიარებული Instagram მოდელი. აი რომელიც აი ვიზუალურად შეხედავ, მაგრამ მოგწონს და გონია რომ აი ყველაფერი აქვს საერთოდ. რაღაცეებში ერკვევა იცის საზოგადოებაში როგორ უნდა მოიქცეს და თვის შეფასების პრობლემაც არ აქვს, მაგრამ გაიცნობ და მიხვდები რომ ერთი ბავშვობაში დატრავული, დაკომპლექსებული გოგოა, რომელიც ყველანაირად ნერვებს დაგაწყვეტავს რა. აი ეს ნამდვილი ქალბატონია. კი.
خو اخا كيدا ويغاتسابي غامختبيا رو اخالي مخوتبيو اباو ماشينو يفاتيو راغاتس نتليان ببي ارا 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 اخالي انيشناس وكتس شورس رو ارصاويدي اگر چه ماغاليتزه گيتخويت را كاروزه گاواكيتي اخالي پلاتفورما دا ديزاينيستويس اويقوانس ساوكتسو كومپانيا ساكارتوشي قولا رو وينيبس يچريس دا გადავიხადე რა ფული რა ბაზარი არაფას დაკლება გამიკეთეს მაგრამ ნუ ცოტაც არ გადამიხდია გადავიხადე და გააკეთეს დიზაინი მოვიდა გაშვების დღე რა თქმა უნდა სამი თვე მითხრეს და წელიწად ნახევრის მერე მოვიდა გაშვების დღე გაუშვიდა აი თვალებში მინდოდა რომ მიქსერი ჩამედგა და ამომეთხარა აი საშინელებაა ყოველჯერზე რომ შედი ვარ მგონია რომ კატამ კაცრავს რა მიკაცრავს თვალის გუგებს აი ძალიან ცუდი არის მაგიტომაც ახლა ეგრევე ნახვი ყველაფერი ვაგდებთ და თავ ახალს უშვებთ ცოტა ხანში ანუ რა შეიძლება ახალი არნიშნავს უკეთეს, იმიტომ რომ როცა ახალზე იწყებ მუშაობას, ნულიდან იწყებ მუშაობას და საერთოდ არ არის ეს გარანტია იმისა, რომ ახალი როა საერთოდ არ არის გარანტია იმისა, რომ უკეთესი გამოვა. აი ეგ შემთხვევა გვაქვს M5-ში. პირველ რიგში, რაც ამ ახალ მანქანაში გააკეთეს და აღსანიშნავია, არის მისი ძრავი. აქ უკვე გვაქვს 4-0, რომელსაც აქვს 400 ცხენის ძალა და რაც წინა M5-თან შედარებით დიდი სხვაობა არის V-ტიპის. ანუ ამაში უკვე ვერ ვაჩადგეს რა. M-ებში ყოველთვის იყო straight line 6-ი, ანუ 6-ცილინდრიანი straight line ძრავი. ცილინდრები რო ესეა ჩალაგებული. აქ უკვე V-ტიპის 8-ცილინდრიანი გვაქვს, რაც ნიშნავს, რომ ცილინდრები ასე დგას. შესაბამისად, ვეღარ მოხერხდებოდა და ერთვანუსიანი აღარ არის ეს მანქანა, უკვე ორვანუსიანი, უფრო სწორად ამას ჯამში აქვს 4-ვანუსი. ანუ ეს საკმაოდ ინოვაციური რაღაცა იყო მაშინ. შემშვებ კლაპნებზე და გამშვებ კლაპნებზე თითო-თითო ვანუსი უდგას რა. ანუ ჯამში ამ მანქანას აქვს 4-ვანუსი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ორვანუსიანი ძრავი, მაგრამ ორვანუსიანი ძრავი ნიშნავს იმას, რომ შემშვებ კლაპანზეც უდგას ძრავი და ვანუსი და გამშვებ კლაპანზეც. იმის გამო რომ ორი ესეთი წება არის აქვს აქ ცილინდრების თითო ცილინდრს აქვს 4 კლაპანი, ორი შემშვები, ორი გამშვები, ამის გამო მოუწიათ რომ 4 ვანუსი დაეყენებინათ. ანუ ამ მანქანაზე ამწუთას არის 4 ვანუსი, რაც ხო, ცოტა ისეთი რამეა რომ ბევრმა არიცის. ორვანუსიანი ამაში მაგას ნიშნავს. კიდე რაც უცნაურია ამ ძრავზე არის ის რომ აქვს ორი ცალი ავზი ზეთისთვის. ანუ ეხა ეს რას ნიშნავს რა? როდესაც მანქანა დადის, ირხევა, ხო? შესაბამისად ზეთიც შიგნით ესე დადის, ну, აქეთ გადადის, იქით გადმოდის რა და ატლივს ეძახიან ხოლმე მაგას ყველაზე ხშირად ანუ ზეთის შიმშილი შეიძლება დაემართოს მანქანა ატლივის რუსული სიტყვაა და იმიტომ ხმარობს რომ უფრო გეცნობათ. ზეთის შიმშილი შეიძლება დაეხმაროს ძრავს, იმიტომ რომ აი მოსახვეში რომ შედიხარ, ზეთი შეიძლება გადავიდეს რაღაც და დააკდეს რომელიღაც ცილინდრში ზეთი ძრავს. ხო და ეგრო არ მოხდეს, BMW მაგ დააყენა ორი ცალი აუზი ზეთისთვის, ერთი დაბლა დგას, მეორე მაღლა დგას და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ამ ძრავში ზეთი ყოველთვის იქნება და იმდენი იქნება, რომ ძრავს არაფერი არ დაემართება, როგორც არ უნდა იარო. ეს არის ძალიან მაგარი რაღაცა, რაც BMW-ზე იშვიათია საკმაოდ, ვინც მანქანები იცის დამეთანხმებიან და ამაში გააკეთეს და დიდი რესპექტი ამისთვის, ამიტომ არის რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საიმედო M-ი, რაც კი ისტორიაში შექმნილა E46 და ეს. კიდე თუ დააკვირდებით, აქ ფილტრები აყენია აქეთაც და იქითაც, ჰაერის ფილტრები და ჰაერის ამღები აქვს ძალიან მაგრა გაკეთებული ამ მანქანას, რაც ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზია და უხდება. ეს არის S62 ტიპის ძრავი M-ის და აყენია Siemens-ის ელექტროობა და კომპიუტერი 522, რომელიც იმ დროისთვის იყო ძალიან ინოვაციური. იმიტომ იყო ინოვაციური, რომ ამ ვანუსების კონტროლის სისტემა იყო განახლებული და ძალიან მაგრად იყო ოპტიმიზირებული, რამაც მაშინ მოგცა ის, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გამონაბოლქვის მქონე მანქანა სპორტულ ავტომობილებში იმ პერიოდში და დღესაც ამ მანქანით რო შედიხარ ტექდათვალიერებაზე გაგეცინებათ და საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი აქვს და ბევრ თანამედროვე მანქანაზე დაბალი მაჩვენებელი. როგორც იცით, საქართველოში დაგვემატა ერთი იდიოტური კანონი, რომლის გამოც 2013 წლამდე მანქანებს ვერ ჩამოიყვან თუ 40 წელზე უფროსი არ არის, ანუ უნდა იყოს ან 40 წელზე უფროსი, ან 2013 წლის შემდეგ გამოშვებული. ხო რაც ნიშნავს დაახლოებით ეგეთ რა დაახლოებით კი არა და ზაც ნიშნავს ეგეთ რაღაცას, რომ შეიძლება 2016 წლიანი პრიუსი ჩამოიყვანო, მაგრამ ვერ ჩამოიყვან 2006 წლიან SLS AMG-ს. რომელიც $300,000 ხრის. ხო. ანუ მარტივად და მსუბუქად რო ვთქვათ, უაზრობაა ეს კანონი. ამ კანონის გამო 2024 წლიდან უკვე ამ ავტომობილსაც ვეღარ შემოიყვანთ, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოში SM5-ები ძალიან გაძვირდება და დღეს შეიძლება ითქვას, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ინვესტიცია ეს მანქანა, იმიტომ რომ როგორც კი ჩაიკეტება, სანამ 40 წლის არ გახდება, ვეღარ შემოიყვან ჩვენ ქვეყანაში ამ მანქანას. თუ ვინმე ნორმალურმა პარლამენტში არ მოიფიქრა, რომ იდიოტური შეზღუდვაა და არ მოხსნეს ეს კანონი,
ვეღარ შემოიყვანდა, შეიძლება ითქვას, რომ ამანქანის ფასი ახლა თუ გაიზრდებოდა წლიდან წლამდე დაახლოებით 15-20%-ით, რაც ძალიან მაგარი ამონაგებია ინვესტიციაზე, ახლა შეიძლება გაიზარდოს 60-70%-ით. კი ბატონო, ეხლა გვერდზე მიდგას ერთ-ერთი ყველაზე მაგარი აქტივი. ალბათ ტესლას აქციებზე მაგარი აქტივია ეს, ახლა ამ წუთას აქ. ხო, ერთი რაღაცა გამორჩადა, აუცილებლად უნდა ვთქვა. ეს არის, რომ ამანქანას აქვს საწვავის შეფრქვევის ახალი სისტემა, რომელიც მაშინ ინოვაციური იყო, ანუ sequential fuel injection-ი ქვია მაგას, რაც დაახლოებით ეგეთი რაღაცაა, რომ ამისი ECO, ანუ ძრავის კომპიუტერი, საწვავს აფრქვევს ზუსტად მაშინ, როდესაც იხსნება შეფრქვევის კლაპანი და აი ზედმეტი შეფრქვევა არ ხდება რა. დაკეტვას როდესაც იწყებს კლაპანი, შეფრქვევის დონესაც უკლებს. და შესაბამისად მანქანას წვა ძალიან აკლდება და მაგიტო იყო, რომ E-35-ს ბევრად ნაკლები წვა ჰქონდა ვიდრე E-34-ს, სადღაცას არის 15 ლიტრს ურტყავს ამისი წვა, რაც არანორმალურად დაბალი მაჩვენებელია იმ დროის 4-დან 2 ძრავისთვის და კიდე ძალიან ზრდის ეფექტურობას, ძალის გამომუშავებას ნებისმიერ RPM-ზე რა, იმიტომ რომ ეს ძრავის კომპიუტერი ითვალისწინებს ძრავის ტემპერატურას, რამდენზია ძრავის ბრუნი, სიჩქარე რა არის და მაგის მიხედვით არეგულირებს ჰაერსაც, საწვავსაც და ამათი შეფრქვევის დონეებსაც, ხო და ამის გამო ითვლება, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე კარგად ოპტიმიზირებული ძრავი, რომელიც იმ დროისთვის შექმნილა და მაგიტომ არის, რომ დღესდღეობით ეს ძრავები ისევ ძალიან მაგარია და მაგიტომ არის, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საინვესტიციო მანქანა და ძრავი. BMW სტანდარტულად მოაყოლა ამ მანქანას 18-იანი დისკები M-ის, აი ეს ულამაზესი. ვიცით, რომ ბავარიელებს დისკების სილამაზე არასოდეს ეშლებოდათ, ანუ მართლა ძალიან მაგარი დისკები ჰქონდათ ყოველთვის, რომელიც არის დედალმამალი. წინაყენია ამ წუთას ამ მანქანაზე 245-ები და უკანაყენია 275-ები. ეს უკეთეს მართვას აძლევს, უკეთეს მოჭიდებას აძლევს მანქანას, ასევე ვიზუალურად არის ძალიან ლამაზი და რადგან ვიზუალს შევეხეთ, მინდა ვთქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალანსებულად ლამაზი BMW, რომელიც ოდესმე შექმნილა. ეხლა ვიგესნით რას გულისხმობ. ბოლოს მინდა ვიზუალზე საუბარს პორშე უკანა მხარეთ, იმიტომ რომ ამ მანქანის უკანა მხარე არის ბალანსის ეტალონი. არსად არ გაგიტყდება იმის თქვა, რომ მოგწონს. აი ხო არის, აი ლამბორგინის რო შეხედავ და ლამბორგინის ვინ ყიდულობს ხო ლამბორგინის ტიპა ფული იშოვა რაღაცა, არასოდეს არაფერი არ უნახავს იშოვა ფული და გახანიგდა იმენა, მიაყარა ყველაფერი ვაფშე და აი დიდი ესეთი რაღაც ფთები აქვს, მე დაბლა ჩამოწეული დაგდებული სტანსი, რომელსაც პრაქტიკულად ვერაფერში გამოიყენებ, აი რომ მოგინდება რომ იმ ლამბორგინით ცემო, მაგრამ რასი რა უნდა ქნა ხა ფული იმისია, უნდა მემანებს მიაყრეს, რაღაცებს მიაყრეს მანქანას და უნდა ტაქსი გაიკეთებს. ხა მე მაგის წინააღმდეგი ვარ ყოველთვის, რომ ადამიანი გაკიცხო იმის გამო, როგორ ხარჯავს თავის ფულს. მე უბრალოდ გეუბნებით ახლა ჩემ აზრს და ჩემი აზრი არის ის, რომ ეს არის ძალიან მაგარი ტრაკი. ანუ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ტრაკია მანქანებში, უკანა მხარე. აი ახლა ამის გვერდზე რომ დამიყენო სულ ახალი M5, აი სუბოლო თაობა. არ ვიცი, ახლა შეიძლება ვიღაცებმა იფიქროს, რომ ცოტა არაადეკვატურ რაღაცას ვიზახი, მაგრამ ეს მირჩევნია. რა გავაკეთო? ძალიან მაგრამ მომწონს. აი, ყოველჯერზე, როდესაც უყურებ, წარმოვიდგენ, როგორ ვზივარ საჭესთან ამ ტანსაცმლით და როგორ მივდივარ სადმე. არ აქვს მნიშვნელობა საათ. და ყოველთვის აი ასეთი გამოწყობილი ვიქნები, როცა ამ მანქანის საჭესთან დავჯდები, ამ მანქანის საჭესთან ჩვეულებრივი ტანსაცმლით არ დავჯდები. წამო ხარ ინტერიერზე გადავიდეთ, იმიტომ რომ რაღაც მნიშვნელოვანი და საინტერესო რაღაცები უნდა აღვნიშნო რა. ამისთვის საჭიროა ჯერო გამემზადოთ. ეს არის სალონი, რომელთაც BMW ყოველთვის ამაყობდა, იმიტომ რომ BMW-სთვის დამახასიათებელი სპორტული სტილის სალონია. ამ თაობებში უკვე ისე მძღოლისკენ მოტრიალებული აღარ არის ყველაფერი, მაგრამ უფრო სისადავისკენ წავიდა და ბალანსისკენ ეს ყველაფერი და ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს აი ეს ადგილი, სადაც გადატვირთული არ არის,
კი ბატონო, ცოტა ბევრი ღილაკებია, მაგრამ იმ დროისთვის ეს იყო ნორმა, ეს მაშინ ბევრი ღილაკება დარითვლებოდა. ეს დიდი მონიტორი, რომელიც ახლა აქ დგას, მაშინ BMW-ში იყო ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ნავარო, თქვა, ასე ვთქვა, ანუ ამ მონიტორის გარეშე $500 თიაფიღირდა მანქანა, ამ მონიტორით ეგრევე $500 ემატებოდა რა. მექანიკური გადაცემათა კოლოფი 6 ჩქარიანი, სტანდარტული ძველებური BMW სტილის, რომელსაც უკუსლა აქვს წინ. ესე იყოს ჯობია. ხელის მუხრუჭი, რომელიც თავის ადგილას არის აქ და ტრაქში არავის წაუღია იქ და არ ეჩალიჩები ხელითან ფეხით რომ დააყენოთ, არც ელექტრო არ არის, ანუ ისევე ძველი დრო აქ, ის ძველი დრო, სადაც მანქანები კეთდებოდა ემოციისთვის და არა უბრალოდ რაღაც რეგულაციებისთვის და ეფექტურობისთვის, ასე ვთქვათ. საინტერესო რაღაცებია აქ, რასაც თანამედროვე მანქანებში ვეღარ შეხვდები, მაგალითად აქ არის საფერფლე. იმიტომ რომ ეს ის პერიოდია, როდესაც მოწევა ძალიან გავრცელებული იყო და არ ტეხავდა, ასე ვთქვათ. ეხლა ზოგ ადგილას რო ეწევი და სირცხველი, აი კალიფორნიაში რო მოწიო, ეხლა იტყვი რომ გიჟია ესო რა, სიგარეტს რატო ეწევო, აი პლანი რომ მოწიო, ну ჩაოლებრივი ამოვე, ეხლა ეწევა კაცი რა, საჭეზე ეწევა პლანს, არაფერი არ უჭირს, ხო? ანუ ეგ მართლა ეგ დამოკიდებულება აქვს, ანუ სულ გამოვიდა ეს ხალხი. ხო, და ანუ ჩაოლებრივად, ანუ კალიფორნიაში პლანს რო ეწევი, კაი ტიპი ხარ და სიგარეტს რო ეწევი, არა. ანუ გადაწევებული რო ხარ და ტვინი რო აღარ მუშაობს და სისხლი რო აღარ მიეწოდება, ეგ ნორმალურია და მასე საჭეზე როზი ხარ და ეს არა. კაი, ბაზარია რა, მესმის რომ ეს კლავს ადამიანს, მაგრამ ისე არ შეიძლება, ხო? იქ როგორც არის ძალიან ძი დავნები, მაგრამ კაფჰოლდერები არის აქ, ძალიან საინტერესოდ განთავსებული. შეიძლება თავისუფლად თქვათ, რომ ეს კაფჰოლდერები არის სრულიად უსარგებლო, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამ ხელაჭიქებისთვის უკვე აღარ არის გათვლილი რა. აი რო ჩადგავ, რო ჩადგავ, თუ გინდა რომ წესიერად ჩადგავ, ორი ხელი დაგჭირდება და არც ეტევა, მე ღილაკებს ეფარება. ანუ ტემპერატურის დარეგულირებას ვეღარ აკეთებ. ბრმად ხარ, ვსიო, დაგენძრა. ეს თუ ჩადგი და ცხელა დაგენძრა, ანუ უნდა ამოიღო ჯერ და მე უნდა დაარეგულირო ეს. ანუ რას აკეთებ? მიდიხარ და მივხვდი რომ დაგცხა, უნდა ჩაუწიო. ამას იღებ ესე, მეორე ხელში იჭერ და ამას არეგულირებ. აკ და ანუ შეჯახები რაღაცას და ყვდები რა მარტივად, არაფერი ისეთი რთული განსაკუთრებული ამაში არ არის. ყვდარი ხარ ჩაოლებრივად. თუ ერთი კაცი ხარ, მარჯვნივ შეგიძლია დადო და უფრო შედარებით წესიერად შეგიძლია მოიხმარო, მაგრამ ეს იმდენად ცუდი დიზაინია, რომ ერთი ხელი თამაში ჩადება რაღაცის გიჭირს, უნდა ეჭიდაო. ასე რომ შეგვიძლია ფაქტობრივად თქვა, რომ ამ მანქანაში კაფჰოლდერები არ გვაქვს. აი რაც გვაქვს, აი ვერ იყებებ რა ისეთია. ძალიან კარგად და საინტერესოდ არის გაკეთებული აქ ეს სიგარეტის ასანთების ადგილი. ანუ დამალულია, ესე პირდაპირ არ ჩანს რა, სულ თვალში არ ხვდება. დამალულია, დააწვევი, ამოვა, ამოიღებ, წაუკიდებ, ჩადებ. თანამედროვე მანქანებში ეს უკვე აღარ დევს, იმიტომ რომ მოწევა რო ტეხავს ეგ ტრენდი წამოვიდა, რასაც ასევე ვემხრობი რა, მაგრამ ნუ სამაგიეროდ ელექტრო სიგარეტები აქვთ, რაშიც ეს პლანის ზეთი უსხია და იმას ეწევიან და აზრი. ხო, ღილაკები აქ მინიმალურია, რაც ამ მანქანას ჭირდება, მაგრამ რაც არის, ყველა არის ფუნქციურად დატვირთული, ანუ ზედმეტად რამე ღილაკი არ არის გაკეთებული. მაგალითად, სავარძლების გათბობა გვაქვს აქ, გვაქვს რეგულირება კლიმატ კონტროლის, გვაქვს აგერ დონეების დაყენება, ეს არის კლიმატ კონტროლი და არა კონდიციონერი, ანუ ავტომატურად რო აყენებდი და ტემპერატურას რო აყენებს მანქანაში თავისით, რაც ამ პერიოდში უკვე ძალიან გასაკვირი აღარ იყო, ბევრ მანქანას ჰქონდა ძალიან, და აქ გვაქვს ორი ცალი ღილაკი, ეს არის სპორტი და DS. ეხლა სპორტი რას აკეთებს? კი, ეს არის M5, კი ბატონო, სპორტული სედანია, მაგრამ როდესაც ჩაოლებრივ მოუძე დადიხარ, უფრო ქალაქის ტიპი არა, როდესაც სპორტ ღილაკს დააწვევი, ეკუში მეპინგი იცვლება და მანქანა ხდება უფრო აგრესიული. უფრო მეტ შეფრქვევას ახდენს საწვავისას და უფრო საფადაც იცლება ცილინდრები აფეთქებული, აფეთქებისგან დარჩენილი ჰაერისგან რა. ანუ ბევრად უფრო სწრაფად იწყებს ძრავი მოძრაობას, ძრავი მუშაობას და ბევრად უფრო ბასრი ხდება ავტომობილი, რაც საკმაოდ ეტყობა. DSC არის ღილაკი, რომელიც უნდა გათიშო თუ ამ მანქანით გინდა რომ გაერთო, იმიტომ რომ ამ მანქანა საკმაოდ მაღალი თორქი აქვს და ნებისმიერ გაზზე ფეხის შეხებაზე თამაშობს ეს მოცურების საწინააღმდეგო სისტემის ნატურა და ნუ გატყობინებს რომ მანქანა ზანოში მიდის და იჭერს ამას DSC და მაგით აღარ მიდის ზანოში. აქ კიდევ ძალიან საინტერესო რაც არის, არის ის რომ კასეტა იდება ამ მონიტორის უკან, აგერ კასეტა. ამ მანქანის პატრონს ახლა გაკეთებული აქვს ესეთი რაღაცა რომ აუქსი კასეტა აქვს, ესეთი გაჯეტი არსებობს, რომელიც სიამდვილეში აუქსია, ჩადებ აქ ეს კასეტას
და ნუ აუქსი გაქვს მე შეიძლება ტელეფონზე შეერთო და მუსიკას მოუსმინო. მაგრამ ახლა ჩვენ ამოვიღოთ ეს, იმიტომ რომ არ გვჭირდება მუსიკა საუსმენ და ნუ არც ისეთი ლამაზი არ არის. BMW-ს ამ ავტომობილები ძალიან ცნობილია საჭით, რომელიც არის ულამაზესი ხოლმე, აქ ეს ცოტა შეცვლილი ვარ. ხო, ამ საჭას რო უყურებ, ცოტა შერეული გზნობები მაქვს რა. ერთის მხრივ არ მომწონს რომ ესი არის შეცვლილი, იმიტომ რომ მე სადა რაღაცები მიყვარს, იცით, როგორც ხახნიდან გამოვიდა და ის პატარა საჭე ბევრად უფრო მომწონს, მაგრამ მეორეს მხრივ ხელში საკმაოდ ლოგიკური და კომფორტულია და კი, ვიღაცა შეიძლება მოეწონოს. ანუ ეს არის უფთა გემოვნების ამბავი. მე არ მომწონს. მე პატრონებს მომწონს აქვს გაუმარჯოს ღმერთმა რა. ამ მანქანას მეპატრონე განსაკუთრებით უვლის, იმდენად განსაკუთრებით, რომ სპეციალურად გააკეთებინა ესეთი რაღაცა, რომ ფარებს, როდესაც ანათებ, აქ სპიდომეტრზე ემის მაჩვენებელი ანათებს. ხო, აი ეგეთი ტიპია რა, აი მაგდონეზე უღრმავდებიან ხოლმე ემის მეპატრონეები მანქანებს. მე მაგას არ გავაკეთებდი, მაგრამ ნა ამ ადამიანმა გააკეთა და საკმაოდ კარგად ჩანს ეს ყველაფერი, რომ გააკეთა, მაგრამ მე მაინც სადა უფრო მომწონს. Ну, ხელთათმანების ყუთი გვაქვს აქ. ყველაფერი უნდა აღინიშნოს, რომ ტყავშია გაკეთებული. ეს არ არის ჩვეულებრივი მეხუთე სერია, სადაც აქ ნაჭერი გვაქვს ხოლმე, არა, ეს ყველაფერი ტყავშია გაკეთებული. ეს ისდროა, როდესაც მანქანებში ტყავს იყენებდნენ, რაც კი ცხოველებისთვის ძალიან ცუდია და ცხოველების მოყვარულებს ეს მაინც და მაინც არ მოწონთ და შეთაშორის მეც მეთაკილება მაინც და მაინც. ესე როა, მაგრამ ხარისხის განცდას გიტოვებს და უფრო ძვირიანი არის. თუმცა ერთი საინტერესო ფაქტი ისა ავტომობილებზე, რომ თავიდან ავტომობილებში ტყავი იყო გამოყენებული მხოლოდ მძღოლის ადგილას და სადაც მანქანის მეპატრონე იჯდა უკან რა, აი პირველ ავტომობილებში იქ იყენებდნენ ნაჭერს. იმიტომ რომ რეალურად ნაჭერი ბევრად უფრო კომფორტულია ვიდრე ტყავი. უბრალოდ ტყავი რადგან ძვირიღირს, სიმდიდრის და ფუფუნების სიმბოლოდ მიიჩნევა, თორე ნაჭერი ბევრად ჯობია რა. Ну, აქ ის პერიოდია, როდესაც ტყავი ტრენჯი იყო და ტყავია გამოყენებული. BMW-ს ძალიან ცნობილი და ლეგენდარული სავარძლები, რომელსაც ეს ფეხის გამოსაწევი აქვს, აქ ხელით რეგულირებადი არ არის, ელექტრონულად რეგულირებადია, მაგრამ ნუ ესეთი სავარძლები არის ხელით რეგულირებადიც აქ. აქ პატარა სათავსო გვაქვს, სადაც ახლა მე ამ წუთას ჩემი Mercedes-ის გასაღები მიდევს. აქ არის ხელის დასადები ბარი, რომელსაც ასევე ტელეფონის ჩასადები აქვს, ამ მანქანებს ზოგი ტელეფონითაც მოდიოდა ხოლმე, რაც როგორი ოფცია არის, იცი, ეხა უკვე დაძველდა, ანუ დღეს მაგ ტელეფონს ვერ გამოიყენებ, რომ გინდოდეს, მაგრამ თავის დროზე ძალიან ლოგიკური იყო M5-ში ეგ, იმიტომ რომ M5 თავიდანვე შეიქმნა მდიდარი ხალხის მანქანად რა. ანუ ეს არ არის ისეთი ტიპების მანქანა რა, რო ყიდულობენ და იქიდან პროექტებს აკეთებენ. არა, მაგისთვის არის იაპონური მანქანები. იაფიღირს ყველაფერი და ვიღაცა დაძონძილ შარულიანი ტიპი შეიძლება გაიჩიტოს იაპონურ მანქანაზე, რომელსაც ექნება 1000 ცხენიძალა და ეს ყველაფერი ექნება იმის მესამეთ ფასში აწყობილი, ვიდრე M5-ში ვინმე გადაიხდეს. ეს არის უფრო წარმატებული, ფულიანი და ესეთი შემდგარი ადამიანების ავტომობილი. M5-ებში ეს ლუქის ოფცია ძალიან ხშირი იყო, იშვიათია ძალიან M5, რომელსაც ლუქი არა აქვს. ამბობენ, რომ ყველა M5-ს აქვს ლუქიო, მაგრამ მე როგორც ამოვიკითხე ინფორმაცია, მე პირადად ულუქო M5 არ შემხვდრია, მაგრამ როგორც ამოვიკითხე, არის რაღაც ბაზრისთვის შექმნილი ძალიან ცოტა რაოდენობა M5-ები, რომელსაც ლუქი არა აქვს. მე ეგ უფრო მომწონს. იმიტომ რომ ლუქი არაფერში არ ჭირდება საერთოდ, ყველაზე უსარგებლო ნავაროტკა მანქანაში და ყველა დამძიმებს მანქანას. ეს ლუქი ახლა დაახლოებით 40 კილოა ზედმეტი ამ მანქანაზე, რომელიც რატო უნდა გქონდეს, ვერ ხვდები თუ არ ჭირდება. 29-ებში ზოგგან არის ხის ფაქტურა გამოყენებული და ესეთი ვერცხლისფერი ფაქტურაა გაშვებული, რაც უფრო სპორტულ და დინამიურ შესახედაობას აძლევს მანქანას და მეც სიმართლე გითხრათ ეგ უფრო მომწონს. ის ხის ფაქტურა უფრო კარგი არის 38-ში. აი 38-ში მე მაგალითად მომწონს ის, მაგრამ აქ ამას უფრო ვემხრობი და ძალიან კარგია. ზოგადად რო შევაჯამო ინტერიერის დიზაინი, ბევრად უფრო მომწონს ამ მანქანებში ვიდრე თანამედროვე BMW-ებში, იმიტომ რომ სადა, იმიტომ რომ ზედმეტი რაღაცეები არ არის საჩადებული და აი როგორი დიზაინი აქვს, აი არასოდეს არ დაძველდება. როგორც ამისი გარე ვიზუალი. ეს 10 წლის მერეც ზუსტად ისეთივე თანამედროვე იქნება, როგორი თანამედროვეც არის ახლა. მე არ მომბობ რომ მაინც და მაინც თანამედროვეა ეს ბოლომდე თანამედროვე, მაგრამ აი რადონეზეც ახლა ეგეთი იქნება 10 წლის მერეც ზუსტად. და არაფერი ჩემი ამისადმი დამოკიდებულებაში არ შეიძლება და არ ვიტყვი რომ იცი რა, დაძველდა. ეგ არ მოხდება. ხო, კიდე ამ მანქანას მიუხედავად იმისა, რომ სპორტულია, უკანაც აქვს სავარძლები და მაგაზეც მინდა რამდენიმე რაღაც გითხრათ.
რადგან ემია ზემოთ გვაქვს ალკანტარის ჭერი და ამ ალკანტარის ჭერს თორსო გადმოყოლებ და ინახავ ამ უკანა სავარძლებს. ხო, რომელიც როგორ არის, აი სედანი როა უნდა კონდეს თემაშია, თორე საკმაოდ პატარა ადგილია აქ. და რაღაცნაირად ძიხა რა, ანუ ჭერი ზედმეტად ახლოს არის თავთან, იმის გამო რომ სავარძელი უფრო მაღალია უკანა ვიდრე წინა, არ მომწონს აქ უკაჭრება. არ მომწონს. ანუ ამ მანქანის მეპატრონე უკან არზის. აქ გვაქვს ესეთი პატარა ნათურა, რომელიც გაზეთის დასაკითხა და წიგნის დასაკითხად არის გამოყენებული და რასაჭიროა ვერ ვიგებ, იმიტომ რომ ამ მანქანის მეპატრონე ზის წინ, ცოლი უზის გვერდზე და უკან ბავშვები უზის მარტო რა. ან თუ ვინმე ეტორღიალა ესეთი ძმაკაცი, აი გამაკატავე ძმა, ეგეთი ვიღაცა, მაგრამ ეგეთი ტიპები 99 M5-ის მეპატრონეებს არ ყავთ ხოლმე. ეგ უფრო 60 M5-ის მეპატრონეების სცენარი და ეგ რაღაცა. და 94. ეს არის ყველაზე სოლიდური M5 რა, რაც გამოდის. კი, რაც გამოსულა. კი ბატონო. ხო, ხელის დასადებიც გვაქვს აქ. აა, კაფჰოლდერებიც გვაქვს. იგივენაირი ზუსტად როგორც იქ არის, მაგრამ აქ შედარებით უფრო ლოგიკურია ეს კაფჰოლდერი, მაგრამ ერთი ნაკლი ამასაც აქვს. როდესაც ჭიქას ჩადებ კაფჰოლდერში, აქ უკანა მხარის კლიმატ კონტროლის ჰაერის გამოსაშვებია დაყებებული და ნეფარება და ფაქტობრივად შეგიძლია თქვა, რომ ეს ჰაერის გამოსაშვები აღარ ფუნქციონირებს, თუ ჭიქას ამოაფარებ რა. და ნუ ზაფხულში თუ ჩადებ რაიმე ცხელყავას ან რაღაცას, ეგრევე გაგიციებს. ეგ კაია. იმიტომ რომ ზაფხულში ალბათ ყავილინა რო გააცივო, ხო? კი. ესაც გახსნი და ეს ორივე ჭიქა გიდევს, შიგნით დაუშვათ, მაგრამ მე აღარ ჭირდება უნდა დაკეტო. ანუ ვერ კეტავ. აი ესე უნდა დაკეტო რა. ანუ იმდენად ადგილის ეკონომიით არის გაკეთებული, რომ ხელის გასმოსაკიდებელი აღარ დარჩა, რომ შეწიო ისე უკან თავის ადგილზე დააბრუნო რა. მაგრამ არ აუშავს, იმიტომ რომ უკან როზი ხარ კაფჰოლდერი ახლა დიდი და გჭირდება, იმიტომ რომ საჭეს შენ არ მართავ არაფერი და გეჭიროს ეგ ჭიქა ხელში რა. არ გადაიქცა და არაფერი. მე ხუცა გ ძალიან საინტერესო რაღაცა. და ეს არის გოლფის ჯოხის ჩაზედები, ანუ 99 M5-ს რო ყიდულობ, ესე იგი უკვე წარმატებული ადამიანი ხარ, იმიტომ რომ ეს ფანქანები იაფი არ ღირდა თავის დროზე რა. შესაბამისად გოლფსაც თამაშობ, იმიტომ რომ გოლფი არის მდიდრების სპორტი, არ ოფლიანდები, გული საჩქარება არ გიწევს, შესაბამისად კოკაინზე თუ ზიხარ, გული არ ამოგივარდება რა. ხო და ამ ეს მანქანა ვისაცყავ და 10-დან 9 იჯდა მაგაზე, იმიტომ რომ ნიუ-იორკის ბროკერი იყო დიდი ალბათობით, ანუ ნიუ-იორკში ძალიან პოპულარული იყო ეს მანქანა. ხო და შესაბამისად აი ეს ძალიან საჭირო ნიუთი, რომელიც სხვა მანქანებში არ შეხვდება, აი მაგალითად Honda Fit-ში ეს არ შეხვდება, იმიტომ რომ Honda Fit-ის მეპატრონე ვაფშე არ იცის, სად არის გოლფის სათამაშო მოედანი. ეს ეს უნდა ჩავკეცოთ უკან პროსტა. და ბოლოს საბარგული, რომელიც საკმაოდ დიდი აქვს, საკმაოდ კი არა, ძალიან დიდი საბარგული აქვს. ბევრი რამე შეგიძლია აქ ჩატიო. საბარგულშივია ასევე CD changer-ი ჩაშენებული, აგერ არის. აგერ არის changer-ი. 6 დისკიანი changer-ი, ანუ ადრე ხა ვინც შეძარებს პატარა ხარ დასაკით, მანქანაში დისკით მუსიკას რო უსმენ, და ქონა ჩაგელაგებინა ეს 6 დისკი, რომელიც მოგწონდა, სტრაფებიც არ გეგეწერა, რუსულებიც არ გეგეწერა, ქართულებიც არ გეგეწერა და ვინც ჩაგიჯდებოდა მანქანაში, მაგის მიხედვით რთავდი რა მე რა, ეხა ყველაზე იყავი მორგებული, ეგ გიწევდა. ხო და აქედან დასაც ვსვლიდი და სადაც რომ მიდიოდი, თუ ისე დისკი არ გედო, რომელიც გინდოდა რომ მოგესმინა, უნდა გაგეჩერებინა მანქანა, გადმოსულიყავი, ამოგეცვალა ეგ დისკი და მე შეგეძლო ჩაგერთო. ხო, აი ესეთ. ეს რაღაცებს ვაკეთებით ხოლმე ჩვენ ახალგაზრდობაში. ჯერ სადახართ. მე ერთ ვიდეოში რომელიმეში პულტი ვინ რო იყო ხოლმე, ყველაზე პატარა სახლში ალბათ მაგასაც მოგიყვებით რა. უპულტო ტელევიზორები ჰქონდა და ის ყველაზე პატარა იყო, ის რთავდა მე ინტერიერს რა. კაი, მოდი ახლა უნდა გავიაროთ ამ მანქანით, იმიტომ რომ ამ მანქანაზე სიარულში უფრო მეტია სალაპარაკო ვიდრე გაჩერებულზე.
რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს საჭე ხელში არ მომწონს. მესმის, რომ ყოველდღიურობა შეიძლება უცხოა და კომფორტულია, გიბატონო, არ ვეწინააღმდეგები მე პატრონეს რო გააკეთა, მაგრამ მე მაინც და მაინც არ მომწონს. პატარა საჭე მირჩევნია, რაც იყო აქ ორიგინალი თავიდან ეგ ბეურათთან. ეს მანქანა რატომაც მიყვარს ასე ძალიან არის ის, რომ სტოკად ზედმეტი გადაკეთებების გარეშე არის ყველაზე კარგად სამართავი M5 ჩემი აზრით. იმიტომ რომ რაღაცნაირი მსუბუქია რა, აი მძიმე ტრაკი ნაკლებად ეთხობა. კი 1850 კილო უწერია. მაგრამ არა, მაინც кайია. რაღაცნაირი მსუბუქია. მოკლედ, ვანუსების მართვის ახალი სისტემა საკმაოდ კარგად იგრძნობა, E34-თან შედარებით ბევრად უფრო ფიცხია და ბევრად უფრო ცოცხალი ძრავია. ვერ ვაროა, შესაბამისად ძრავი უფრო მძიმეა. თუმცა ვერ ვიტყვი რომ მანქანას ეგ ძალიან ეთყობა. არც ცხვირს მიათრევს, არაფერი ძალიან მომწონს. რა თქმა უნდა, E46 ეს ვერ არის, რომელიც საუკეთესო BMW-ა რაც გიოდესმე შექმნილა, მაგრამ ძალიან კარგია. ძალიან კარგია. მაღა თავს დავიზღვევ და არ ვიტყვი რომ E46 მე ყველას кай BMW-ა და ვიტყვი რომ ტოპ 3-ში აუცილებლად შედის. მოკლედ, მე ძალიან მომწონს. მოსახოვში, როდესაც შედიხარ ისეთი განცდა არ გაქვს, რომ ცხვირს უნდა ეჭიდაო. აი, მაგალითად, ჩემ C63-ზე, ამ ხელაძრავის გამო თუ ცხვირთან ჭიდაობა მიწევს, აქე არ მაქვს. ძალიან მსუბუქია, ძალიან კარგია ტრეკზე ბევრად უფრო სასიამოვნო სამართავია, ვიდრე ჩემი C63. და რაც შეეხება ზანოს, საკმაოდ კომფორტული და კაია. მართალია, რომ ცეპლენის ამორთვა ჭირდება, მაგრამ მერა, ანუ საერთოდ ვერ ვიტყვი, რომ ეს პრობლემაა. მექანიკა ეგრე უნდა აზანოს. ვიზუალი აქვს ძალიან დახვეწილი, დიდი სიამოვნებით ვივლიდი ყოველდღე ამ მანქანით ოფისში და საერთოდ არ მექნებოდა დისკომფორტი. ამ მანქანას წირა აქვს, მაგარი? ეს არის სერიოზული ხალხის M-ი. ანუ, რაღაც დაზგურეს. E-92 და E-60 M5-ს ყიდულობენ ბაცანაბავშვებიც. ბაცანაბავშვები C. ანუ ეს რას ნიშნავს? როდესაც დილით გამოვა და ოფისისკენ მიმოვა გზაზე გავჩერდები შუქნიშანზე და მყავს E-60 M-ი, შეიძლება ამომიდგეს გვერდზე ვიღაცა ტიპი, რომელსაც ჩართული აქვს ჩორნი დელფინ თუ რაღაც სიმღერა რო რუსული არ ვიცი. და E-60 M5-ში აბღუილებს და ეგრე დაიძრება და გავარდება გიჟივით დეგენერატივით, რაღაც ამოასკდება რაღაცას მესამე მოსახვევში. ან E-92-ზე შეიძლება იგივე მოხდეს. აი ამაზე იგივე არ მოხდება რა, ამას ბაცანაბავში არ ყიდულობს. იმიტომ რომ ისეთი ვიზუალი აქვს, რომ ვერ გააბაცნებ რა. აი რაღაცა ჩაშავებული ფარები ტუჩი, დავარდნილი უკვე მანქანა რო თავის დანიშნულებას კარგავს ეგეთ დონეზე, ზედმეტად დიდი დისკები, რომელიც კრილოზე ედება მოხვევისას. ეგეთ რაღაცები ამ მანქანას არ უხდება და ამიტომ ბაცანაბავშვებიც მაგას არ ყიდულობენ რა. ამას ტიპი არ უყურებს და არ იცხს, რა უკვლელი ვიდი, აი ბოსი შვილი ვიყო ამაზე ფარები ჩამაშავნი, ენჯელები ამინდე ფოტო გადაუღო, აი მე ფოტო გადაუღე დავდი ჩემი, აი ინსტაგრამი რო ახლა დაამუღამა რა. აი ეს ტიპები ამანქანას არ ყიდულობენ, ამიტომ ძალიან მომწონს. საშუალებას გაძლევს, რომ გიყვარდეს შენი მანქანა და თან ნებისმიერ ადგილას შეგელი ამანქანით მიხვდე. და არავინ ფიქრობს, რომ ვიღაც ბაცანაში რომ მოსულ. კიდე რა ძალიან მომწონს არის ის, რომ ზედმეტად გამომწვევი არ არის ქალაქში. ანუ როცა ამანქანას ყიდულობ, შენ ამანქანას არ ყიდულობ სამარიაჟოდ. ვისაც E-39 M5 ყავს, რეალურად სპორტული მანქანა მოწონს, შეგიძლია თქვა. და რატო ეხა? ვაფშე არა აქვს სამარიაჟო ვიზუალი. ეს საერთოდ ნული მარიაჟობა ამანქანით. დაჟე ქუჩაში რო გაჩერდები ვიღაცას, ჩვეულებრივი ძველი E-39 ეგონება, იმდენად არ განსხვავდება. ხო და ამით რომ დადიხარ, ესე იგი ეგეთ რაღაცები უკვე ფეხებზე კიდია რა და სერიოზული ტიპი ხარ. ეგეც ძალიან მომწონს. მექანიკური გადაცემათა კოლოფი ფანტასტიურად მუშაობს. კი, ავტომატიკა უფრო კარგია ქალაქში და მოსახერხებელი რაღაც მომეჩება რა. არა რა. მექანიკას მაინც სხვა მოღამი აქვს M-ზე. და ბოლოს რაც მინდა აღვნიშნო მართვასთან დაკავშირებით არის, რომ ეს არის იმთავობის წარმომადგენელი, რომელიც გზაზე დასრიალებს. აი 200-ზე რო ვთქვი, რომ გზაზე კი არ დადის დასრიალებს თქო. ეგრე დადის ესეც.
აი ხო 2000 წლიანი მანქანაა რა, უკვე არის 23 წლის. მაგრამ ეს რომ ბილად და კარგად დადის გზაზე, ეგრე ბილად და კარგად გზაზე არ დადის თანამედროვე მეხუთე სერი. არ დადის. ან ამის სიარული უფრო რბილი და სასიამოვნოა ვიდრე თანამედროვე მეხუთე სერი, ან თუნდაც Mercedes-ის, ან თუნდაც Toyota-ზე ხო ლაპარაკი ძებნადია. არა რა, ეს ბევრად მაგარია. 23 წლისაა და არ ჭრიჭინებს მანქანა, წარმოგიდგენიათ? ეს დაახლოებით იგივეა, რომ 80 წლის ბებერმა სალსას ჩემპიონატი მოიგო, სანუ ცეკვაში. აი ეგეთივე წარმოუდგენელი არის. ამის პატრონს ეს მანქანა უყვარს ძალიან. ანუ იმდენად უყვარს, რომ დროებითი ჯანმრთელობის პრობლემების გამო დროებითი, რომელიც გამოსწორებადია, ვერ ატარებს უკვე 1-2 წელია, ვეღარ ატარებს ამ მანქანას, მაგრამ არ ყიდის. წარმოგიდგენიათ? ანუ არ ყიდის. იმიტომ რომ როგორც კი დავინახე, იმდენად მომეწონა პირველი რაც უთხარი, რომ თუ გაყიდით ხო? იმიტომ რომ სრულყოფილებისთვის ამ მანქანას აკლია ერთადერთი რამე, ბიგლუ 005 ნომერი და ჩემი C-კლასის გვერდზე გარაში დგომა. მაგრამ არ ყიდის. ნახეთ, ყოველთვის ვიძახი ხოლმე, რომ მანქანა საბოლოო ჯამში მაინც რკინა, ამეც მომწონს ჩემი მანქანა. უკვე მეორე წელი ხდება, არ გამიყიდი, ანუ ეგ ძალიან ბევრს ნიშნავს, როცა მე ეგრე ვარ რა, იმიტომ რომ მანქანებს ძალიან ხშირად ვყიდი ხოლმე. უკვე მეორე წელი არ გამიყიდია და ეს ნიშნავს, რომ მომწონს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც რკინა თქო რა, მაგას ვამობ. და ავი ვინმე თუ გალანძღავს, არ მეწყინება რა. ბიჭო, აი ამ პატრონის დამოკიდებულება რო ნახი ამ მანქანის მიმართ, ენა ვერ მომიტრიალდება პირში, რომ მანქანა გაულანძღო, სულ არ მომწონდეს ეს მანქანა რა. იმიტომ რომ იმისთვის ეს მანქანა უბრალოდ მანქანაზე მეტია. ნუ არავისი არ მომიტრიალდება ეხლა, ვინმე თუ მეტყვის რომ წqisო ჩემი მანქანის შესახებ რო ეგრე ამბობო, გავჩერდები, იმიტომ რომ ზრდილობიანი ვარ და არ გაუტეხავ ადამიანს რატო ვაწყენინო რა, მაგრამ აი ამაზე რო დავინახე, აი ეგრევე მივხვდები, რომ არაფერი გადატრიალებულად არ უნდა უთხრა რა. იმიტომ რომ ესეთი დამოკიდებულება მანქანისადმი მარტო იმათ აქვს, ვისაც მანქანები რეალურად უყვართ. შეინახო მანქანა ასე სტოკად, საჭესთუ არ ჩაფრთ. და ვერ ატარებდი, მაგრამ მაინც ინახავდე და არ ყიდდე. ძალიან მაგარია და დიდი რესპექტი ამის გამო. ოკეი, ეხლა რა გავაგრძელოთ. 19 M5 არის როგორი მანქანა, იცი? სედანში ზიხარ 4 კარიდან. უკან ორი სავარძელი გაგა და თუ გაიჭიროთ 5 კაცი ჩაჯდებით, მაგრამ შუბუკი სპორტული მანქანასავით იმართებით. ხედვა არის ფანტასტიკური, რაც თანამედროვე მანქანებში უკვე აღარ არის ხოლმე ესე. მოსახვევში ძალიან მხიარულად იგრძნობა და შენი თავი მოგწოს, როდესაც ამ მანქანის საჭესთან ხარ. აი, უბრალოდ მოგწოს შენი თავი და მორჩა. და თან ტრეკზე რო ჩამოდიხარ, მოსახვევების გავლა სწრაფად გსიამოვნებს. ეგ არის მხოლოდ და მხოლოდ სპორტული მანქანის დამახასიათებელი თვისება. როდესაც ეს მანქანა გამოვიდა, მაშინ იყო ყველაზე ძლიერი სედანი, რაც კი იწარმოებოდა საერთოდ. ხო და 400 ცხენი ეგეთი მაჩვენებელი იყო 2000-იან წლებში. ხო და თუ გავითვალისწინებთ მაგას, თუ გავითვალისწინებთ დიზაინს, რომელიც არასოდეს დაბერდება, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ მართლა ღირსშესანიშნავი ავტომობილის საჭესთან ვზივარ რა. ყველანაირი პატივი უნდა მივაგოთ. დეშბორდს რო უყურებ, ყველაფერი მარტივია, ანუ მექანიკურია რა. არაფერი ელექტრო არ არის, არაფრის გადართვა და სხვა რაღაცების დაყენება აქ არ შეგიძლია. მექანიკური საათით, აი smartwatch-ი და მექანიკური საათი როგორც განსხვავდება ერთმანეთისგან, ეგრე განსხვავდება ესეც. გახსოვთ ალბათ იყო დრო smartwatch-ი მე გადახელზე, მაგრამ ახლა მექანიკური საათი მიგეთია. იმიტომ რომ გავიზარდე. ანუ ეს ფული ვიშოვე არ არის, იმიტომ რომ ჩემი საათი იმდენად ძვირი არ არის რა, რომ ფული ვიშოვე და არ ყო. ანუ უბრალოდ გავიზარდე. და რო გავიზარდე, ეგ კიდე გამოიკვეთა იმაში, რომ არ გავიხიე შუაზე, რომ ძვირიანი საათი არ მეკიდა. წავედი და რომელიც მომეწონა, უბრალოდ ისვიყიდი. აი ესეთია ეს მანქანაც რა. შენ მოგეწონა, იყიდე მორჩა. მორჩა. დამთავრდა.
არა რა, აი ძალიან მაგარი. მანქანები ძალიან გავს ხალებს. არსებობენ ქალები, რომლებიც არიან თროფიუმენები რა. აი ინსტაგრამი რო აქვს და ყავთ უკვე 7000 გამომწერზე მეტი. ფოტოს იშვიათად როდებს, ძირითადად სტორებს როდებს, მაგრამ როდესაც ფოტოსდებს, იმ ფოტოს რო ბევრი ლაიკი აქვს. და ნუ ფოტოებიც საკმაოდ ბევრი როა. კი იშვიათადებს, მაგრამ მაინც ბევრი ფოტო. Ну, ესეთი ქალები ძირითადად დიდი პოპულარობით სარგებლობენ ხოლმე საზოგადოებაში და იმის გამო, რომ ესეთ პოპულარულები არიან, უფრო სასურველებიც ხდებიან ხოლმე. და ნუ კიდე იქ ინსტაგრამი, მეორე ინსტაგრამი აქვს თავისი, ასე ვთქვათ, სადაც დაჰაიდებული ფოტოები უდებთ რა და თუ იმდონეზე მიხვედი, რომ იქ შეიხედე, ნუ ესე იგი ძალიან შორს ასულხა რა. მაგრამ ვიცით რა არის საინტერესო, ასეთ ქალებსთან, როდესაც ურთიერთობას დაიჭერ ხოლმე 99.9% შემთხვევაში ხვდები რომ რაღაცა ისეში გაყავი თავი რომელიც კარგი იქნება და არ გაგეყო რა, მაგრამ იმის გამო რომ ყველას უნდა შეგვერდით უარი ქსიამოვნებს და რაღაცა კმაყოფილების ძნობას გაძლევს რა, მაგრამ არსებობენ ქალები რომლებიც არიან ამადგან დაახლოებით ერთი 90 გრადუსით განსხვავებული. ამ ქალებს ძირითადად ინსტაგრამზე აქვთ 200-300 ფოლოვერი ყავთ რა, მაქსიმუმ 1000. ძალიან ცოტა ფოტო უდეთ. ამ ფოტოებში არ არის აქცენტი გაკეთებული ტანზე. როგორც მოუწიათ ფოტოს გადაღება, ისე გადაიღეს და დადეს. იშვიათად დებენ სტორებს. ასეთი ქალები არიან ხოლმე ჩუმად ლამაზები. ეხლა ეს რას ნიშნავს? შეიძლება ვერ შეამჩნიო თავიდან და ყურადღება ეს არ მიაქციო, მაგრამ ძალიან ლამაზი იყოს. ესენი არიან ქალები, რომლებიც ზრუნავენ ათხოებზე, არ აქვთ ყურადღების შეჩხობის მოთხოვნილება. კი, ყველას აქვს თავისი რაღაცა კომპლექსი და რაღაცა ისეთი, რაც სხვასთან ურთიერთობას ართულებს, მაგრამ ასეთ ქალებში ძირითადად ეს ყველაფერი უფრო სუბუქად იგრძნობა. ესენი არიან ქალები, რომლებთანაც კაცი თავს გრძნობს შემდგრად რა. და როდესაც ასეთი ქალის გვერდით ჩნდები, იმის გამო კი აღარ გიამაყება, რომ ლამაზია უბრალოდ რა. ყარა და თავისუფლად გახარ, წელში გამართული, იმიტომ რომ იცი, რომ არაფერს ისეც არ იტყვის, რაც შეგარწყვის. და არაფერს ისეც არ გააკეთებს, რომელიც შენ ავტორიტეტს შეურაცხყოფას მიაგნებს. აი ამას მეგობრებო ვიათ wife material character. და თუ გაგიმართლა და ასეთი იპოვე, შეგიძლია ჩათვალო, რომ უბედნიერესი და ძალიან ეგოიანი კაცი ხარ. ამდენი იმიტომ ვილაპარაკე, რომ ბოლოს უბრალოდ მეთქვა, რომ ეს მანქანა არის მეორე. ნუ მანქანას ვერ დადებ ინსტაგრამზე და ბევრ ფოტოებს ვერ გადავუღებ და არ იქნება, უმეტესობა ვერც მიხვდება რა. მაგრამ მის გვერდით თავს ყოველთვის რეალიზებულად ჩამოყალიბებულად და ხარ პიროვნებად იგრძნობ. იმიტომ რომ არავისთვის არაფრის დამტკიცება არ ჭირდება და თქვენ ორნი როდესაც მარტო დარჩებით ტრეკზე დაუვიწყარ გამოცდილებებს მე. აი დაუვიწყარს, არც კი უნდა შეადარო ეს 60-ზე, თუმცა იმენ არც უნდა შეადარო ეს 60-ზე. და 19.5 არის აქ, ეს 65 არის აქ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.